97 წლიდან ბატონმა ვალერიან მაღაძემ გადმოგცა ეს ძვირფასი ჩანაწერები, შეიქმნა ანსამბლი, რომელსაც პირობითად, როგორც ჩვენი ერთ-ერთი კუთხის ულამაზესი მხარე, წუნდა უწოდეთ და 97 წლიდან მოღვაწეობს ანსამბლი წუნდა. წუნდაში გაერთიანებული იყვნენ სხვადასხვა ასაკობრივი ჯგუფის ადამიანები, ძირითადად მამაკაცები და ესე შემოვინახეთ დღემდე და გვინდა რომ ეს ჩვენს მომავალთაობას დაუტოვოთ ეს ძირძველი მესხური სიმღერები. სხვათა შორის იშვიათობა ეს ბატონი უშიკიშვილი იყო ჩამობრძანებული და მასაც კი არ ქონდა გაგონილი ჩვენი ძირძველი სუფრული გადაზახილი 4 წყარო ეს ბოლომდე რო ჩვენი კუთხურად ვიღერეთ და ეს პოპულარიზაცია